აკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. Როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს საპრეზიდენტო კანდიდატი და რა ნიშნით უნდა შეირჩეს ეს? ინჯი, ჭკრიანი, დიპლომატი. Რაფორმა თუ არ უნდა იყოს და ხალხს არ უნდა ატყობინებს. Უნდა იყოს პატრიოტა, მართლმადიდებელი, კონსერვატორი. Да. Да, партес. Ambiar, tavisi, sapșoare, tavisi, halbi, elbuntai, tavisi, risalbi, sapatria, tavisi, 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 სამართლიანი უნდა იყოს პირველ რიგში, ხალხზე უნდა იზრუნოს. ო, ადამიანობა მისი გამოხატულება, რასაც მაგი საერთოდ საუბრობს. ეს არის დარწმუნებულია მის თავში, რომ ის გააკეთებს ამ საქმეს. პრეზიდენტი უნდა იყოს პატიოსანი, უნდა იყოს განათლებული, უნდა იყოს ძილობიანი, უნდა იყოს კულტურული, ისეთი უნდა იყოს, როგორიც არის გიორგი მარგულაშვილი. საქართველოს სიყვარული პირველ რიგში. უნდა იყოს საქართველოს მოყვარე და საქართველოს გამშლიანების. ბატონ პრეზიდენტი უნდა ერჩიეს, უნდა განათლებული უნდა იყოს. სამშობლო უნდა უყვარდეს, ერი უნდა უყვარდეს, ხალხი უნდა უყვარდეს. ორი კაბიკირო ჩვენ დედაი დაგვისკა საწადოდენი დღემდე ვერ მოვერიეთ უბლაშვილებს მე ძალიან კარგად ვიცი ყველა ის პრობლემა, რომელზეც დღეს ეს ადამიანები საუბრობდნენ, მე ძალიან კარგად ვიცი როგორ უნდა მოვაგვარო ეს პრობლემები. ეს მოგვარების გზა და მე დავამყარებ სამართლიანობას ყველგან და ყველასთვის.